მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate და დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ ისე მეგობრებო რო პატარა ვიდეო. Ну, рад შეეხება ამ ვიდეოს. მინდა გითხრათ, რომ ბევრი წერს მეგობრებო, რომ გამეპიარებინა არხი, რაც შეუძლებელია ფიზიკურად, არ შემიძლია მეგობრებო, რომ ყველას არხი გავაპიარო და რა თქმა უნდა უპიარებ ნაცნობებს. Да, кстати, რაღაცა მოიფიქრე. გავაკეთე გათამაშებასავით, პატარა გათამაშებასავით და ავარჩე 5 ადამიანს, მეგობრებო, 5 პიროვნებას, რომელსაც გაუპიარე არხს. Ну, რაც შეეხება ეხა ისეთმა არ დააკომენტაროთ, რომელსაც არც ვიდეო უდევს, არც არაფერი არ აქვს, ნუ ხო ხდებით, რომ აზრი არ აქვს ეგეთების გაპიარებას. ისეთები უნდა იყოს, რომ ხალხს რო ვაჩვენებთ თქვენ არხს, დაინტერესებთ თქვენი არხი, გამოიწეროს, შევიდეს და მოგემატოთ subscribe-ები, მეგობრებო. დაწერთ რიცხვს ამ ვიდეოს ქვემოთ, კომენტ გვაწერია, კომენტ და ნუ ავარჩევ 5 ადამიანს, თქვენს ნახავთ, არაფერი ჩაწყობა და ასე შემდეგ არ იქნება, დამერწმუნეთ, მეგობრებო, ასეთი რაღაცები არ მოხდება. ავარჩე 5 ადამიანს, 5-ს, მეგობრებო, და ერთ ვიდეოში მიყვები და ყველას ამ 5-ვე ადამიანს გაუპიარებ არხს, მეგობრებო. შევაფასებ ლოგოს, ასევე ბანერს, ვიდეოების ხარისხს, ტაიმლაინებს და ასე შემდეგ, მეგობრებო. და რა თქმა უნდა, ამ 5-ვეს არხის ლინკი დაიწერება ქვემოთ description-ში, აღწერაში, მეგობრებო. Да შეგიძლიათ გადახვიდეთ ბოდიშით განათებისთვის, შეგიძლიათ გადახვიდეთ, მეგობრებო, და გამოიწეროთ თუ მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ არ დააკომენტაროთ ისეთებმა, ვისაც არ გაქვთ რაიმე წესიერი არხი და გქონდეთ, გქონდეთ რამოდენიმე 2 ვიდეო, 3 ვიდეო მას დადებული და რა ვიცი, ალბათ თქვენიცით, იმედია რაიმე თი მოგეხმარებით. Რა ვიცი, ალბათ კარგად მოგრათიყავით, დაალაიქეთ, დაალაიქეთ, გაზიარება არ უნდა. Да лайкет, да комментарит, да, подкоинит, ну, вообще хоть там, да.